საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, მე ჟურნალისტი ანანო შათილიშვილი ვარ. Რა საშუალებებს იყენებს სოფლის მოსახლეობა ადმინისტრაციულ ცენტრთან დასაკავშირებლად, მას შემდეგ რაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება აიკრძალა? თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ თეთრწყლებში სხვა საკითხებთან ერთად ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სწორედ ეს სახელდება. მერის წარმომადგენელი თეთრწყლების ადმინისტრაციულ ერთეულში ბერდია არაბული აცხადებს, რომ ადგილობრივი თვითმართველობა სოფლის მოსახლეობის ნაწილს სპეციალური ტრანსპორტით ემსახურება და გადაადგილების პრობლემა თელავის მიმართულებით არ არსებობს. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლის თქმით, კოვიდ უსაფრთხოების ყველა რეგულაცია ტრანსპორტში დაცულია, ხოლო მგზავრები ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს სრულად ითვალისწინებენ. სპეციალური მუნიციპალური პროგრამის ფარგლებში თელავის მუნიციპალიტეტის სამი ძირითადი მიმართულებით თეთრწყლები, ლაფანყური, ლეჩური ბოლო ორი წელია მგზავრთა გადაადგილება, რომელთა დიდი ნაწილი მასწავლებელია, ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება. სოფელში ტრანსპორტის პრობლემა, მუნიციპალური ტრანსპორტის პრობლემა არ არსებობს ფაქტიურად. მოგეხსენება, ჩვენი სოფელი არის მცირე მოსახლეობა ყავს. უმეტესობა სკოლის პედაგოგების დადიან თელავიდან და სხვადასხვა სოფლებიდან და ამ პედაგოგებს და სოფლის მოსახლეობასაც ემსახურება მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც ხალხისათვის და პედაგოგებისათვისაც არის უფასო. ეს არის დაახლოებით 1-2 წელიწადია, რაც უფასოა. შეიმუშავა მუნიციპალიტეტმა სპეციალური პროგრამა იმისათვის, რომ ხელი შეეწყო ჩვენი სოფლის მოსახლეობისათვის და პედაგოგებისათვის, რომ არ გაჩერებულიყო სასწავლო პროცესი და ადამიანებს შეძლებოდათ გადაადგილება კომფორტულად რაიონში სხვადასხვა პროდუქტის შესაძენად და სხვადასხვა საჭიროებისათვისაც. არა, ახლა ჩვეულებრივ გადაადგილებაში ვართ 5 დღეს შაბათ-კვირის გარდა, მემსახურები ყოველდღურად მასწავლებლებს და მოსახლეობას. 3 დღე გამყავ მოსახლეობა თელავში და 2 დღე აქ ველოდები რა მასწავლებლებს. ხალხი ინფორმირებულია რა დღეებში? კი, იციან. ფასი უფასოა. ფასს არ იხდიან. კიდევ COVID პანდემია არის ახლა, მოგეხსენებათ და რამდენად იცავენ მოქალაქეები? კი, არც ერთი არ იმასაშვება პირბაზის გარეშე, არც ერთი არ აჯდება მანქანაში და გვაქვს სითხე მანქანაში, რომელთაც ხელების გადაბანვა თუ რა არის იმასაშვებით. თელავიდან სოფელს ემსახურება მუნიციპალიტეტის მიერ დანიშნული მიკროავტობუსი და ემსახურება უფასოდ სოფელსაც და პედ კოლექტივსაც. მასწავლებლები დახავს თელავიდან, თეთრი წყლებში და თეთრი წყლებიდან უკან ამბრუნებს. საკმაოდ მნიშვნელოვანია, თორე გაუჭირდება სოფელსაც და გაუჭირდება პედაგოგებსაც აქციარული. ყველას არ ახავს საკუთარი ტრანსპორტი და ჭირს გადაადგილება. ამ პერიოდში მით უმეტეს. ვაგრძელებთ თელავის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფლებზე საუბარს. რა პრობლემები წარმოშვა COVID პანდემიამ ლაფანყურში? როგორია ადგილობრივების ყოველდღიურობა ინფექციის გავრცელების ფონზე და რა საკითხებზე ამახვილებენ ყურადღებას ახალგაზრდები? ამ თემაზე სასაუბროთ დღევანდელი გადაცემის პირდაპირ ეთერში ლაფანყურის მკვიდრი ნათია რაზიკაშვილი გვერდთვება. მოგესალმებით, ქალბატონო ნათია. მოგესალმებით. გესმით ჩემი ხმა? დიახ, მესმის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი. როგორია ლაფანყურის მცხოვრებთა ყოველდღიურობა ლოკდაუნის პირობებში და თქვენი აზრით, რა ძირითადი პრობლემების გადაჭრის აუცილებლობა შექმნა COVID პანდემიამ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა ისთვის და იმისთვის, რომ საშუალება მოაქვს ვისაუბრო იმ პრობლემებზე, რაც არის ახლა ამ ეტაპზე ჩვენი სოფლისთვის და რაც შექმნა ზოგადად COVID პანდემიამ. იქიდან გამომდინარე, რომ 28 ნოემბერს აიკრძალა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რა თქმა უნდა აიკრძალა ლაფანყურშიც. და ის ფაქტი, რომ სოფელს არ აქვს თვითონ სამედიცინო დაწესებულება გამართული, ასევე არ არსებობს აფთიაქი, აქედან გამომდინარე პრობლემა არის გადაადგილების კუთხით, იმიტომ რომ არ მუშაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ფაქტობრივად მოსახლეობის უმეტესობა და ასევე მოწყვლადი ჯგუფის დამოკიდებულია იმაზე, თუ სოფელში მაგალითად ვისაც ყავს ტრანსპორტი, ვინწავა ქალაქში, რომ დააბარო საკვები პროდუქტი, იქნება ეს თუ მედიკამენტი, იმიტომ რომ რეალურად ადგილზე არ არის ამისი ხელმისაწვდომი არ არის ეს ყველაფერი. აქეთა გამომდინარე პრობლემა შექმნა იმ კუთხით, რომ დღესდღეობით სიცხემაც რო აგიწიო სოფელში იყო, არ არსებობს სამედიცინო დაწესებულება, სადაც მიხვალ და შეიძენ მედიკამენტს და
ასევე საკვე პროდუქტებთან დაკავშირებითაც არის გარკვეული პრობლემები. დიახ, ოჯახის ექიმს თუ უკავშირდებით ხოლმე ასეთ გამოუვალ მდგომარეობაში და ვთქვათ თუ უზრუნველყოფენ თქვენ როგორც სამედიცინო დახმარებით ასევე პანდემიის დროს ასევე სხვა ჯანდაცვის წესების გათვალისწინებით კონსულტაციებისთვის. სამედიცინო პუნქტი ჩვენთან როგორც ასეთი გაუმართავია, მან დაახლოებით ერთი ექიმი და ერთი ექთანი მუშაობს, თუმცა ჩვენი ადგილობრივი ექთანი, რომელიც არის რისკ ჯგუფში, აქედან გამომდინარე მაინც ერიდება, ანუ ადგილზე მისვლას და ზოგადად კერძოდ თუ დაჭირდა ვინმეს გადასხმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ საშიშია და სოფელში თვითონ ანუ გავრცელებულია თვითონ ეს ვირუსი, აქედან გამომდინარე მაინც ეშინიათ და ფრთხილობენ, იმიტომ რომ რისკ ჯგუფია. აქედან გამომდინარე ოჯახის ექიმი არ არის, ანუ ესე ცნება ესე არც სატელეფონო კონტაქტი არ ხდება ამ მოქალაქეებთან საჭიროების შემთხვევაში. საწუხაროდ არც სატელეფონო კონტაქტი არ წყდება. ანუ იქიდან გამომდინარე კიდევ რომ ეხლა მით უმეტეს სკოლაში იყო დანიშნული ტრანსპორტი, რომლითაც ემსახურებოდნენ მასწავლებლებს და მოსწავლეებს სხვადასხვა სოფლებიდან, რომ ეზრუნველყოთ, რომ განხორციელებულიყო მათი და მოსვლა, რადგან შეჩერებულია თვითონ სასწავლო პროცესის და გადასულები არიან დისტანციურ სწავლებაზე, ეს მარშრუტკაც აღარ მოძრაობს. ანუ ერთადერთი გამოსავალი იყო ეგეც, რომ შეიძლებოდა იმათთვის ანუ დაბარება, ანუ გატანება, ანუ რაიმე სახის სიკეთე რომ მიეღოთ რა, ანუ ამ ტრანსპორტიდან, მაგრამ ეს ტრანსპორტიც აღარ მუშაობს, იმიტომ რომ შეწყდა სწავლება სკოლებში და გადასულები არიან დისტანციურ სწავლებაზე. თუ შეგიძლიათ ნათია კონკრეტული მაგალითი რომ გვითხრათ ასეთ შემთხვევაში, ხომ არ ყოფილა თქვენს გვერდით ისეთი მაგალითი რომ თქვათ ფატალურად დამთავრდა კონკრეტული სიტუაცია სწავლობის გამო უეკლოს? არა, საბედნიეროდ ფატალურად არ დასრულებულა, ანუ კი არის გავრცელებული ჩვენს სოფელში ვირუსი, მაგრამ ჯერჯერობით სუბუკ ფორმებში მიმდინარეობს უმრავლესობის შემთხვევაში. ესეთი ფატალური შემთხვევა არ ყოფილა საბედნიეროდ ჩვენთან. გასაგებია. და რომ დაჭირდეს ზოგადად ოჯახის ექიმი და პირველადი დახმარება ადამიანს, როგორ უნდა გაეწიოთ, არ ვიცით, ანუ როგორ უნდა გაგვეწიოს, არ ვიცით რეალურად. ისე მოგვიწევს ჩვენი ხარჯებითვე ტრანსპორტირება სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც შესაძლოა ადგილის კი არ აღმოჩნდეს შენთვის. გასაგებია ნათია. გადავიდეთ სხვა თემაზე. სკოლები და უნივერსიტეტები დისტანციური სწავლების რეჟიმზეა გადასული. პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ შეაფასებთ წინა სასწავლო წელს და ამჟამად რა მდგომარეობაა ამ კუთხით? თქვენი აზრით, რამდენად ხარისხიან განათლებას იღებთ თქვენ და თქვენი თანატოლები? მე ნუ იქიდან გამომდინარე, რომ სხვა გამოსავალი არ არის ამ პანდემიიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ანუ გამართლებულია დისტანციური სწავლება, მაგრამ ამ დისტანციურ სწავლებას ასევე აქვს ანუ სხვა ხარვეზებიც, იმიტომ რომ არ არის ანუ მასიური ჩართულობა არ არის. აი მაგალითად ჩვენ სოფელში არ არის ინტერნეტის პრობლემა და ზოგადად უმრავლესობას აქვს ასევე კომპიუტერის პრობლემა. ანუ არ ეს პრობლემა მარტო ჩვენ სოფელში არ არის, ძალიან ბევრ სოფელში და აქედან გამომდინარე არ არის სისტემატიური ჩართვა მოსწავლეების სასწავლო პროცესში. და მგონია რომ გაუმართლებელია მაგ შემთხვევაში, იმიტომ რომ სრულად ვერ იცავენ, ანუ სრულად ვერ იღებენ იმ განათლებას, რაც სჭირდებათ, იმიტომ რომ გაუმართავია თვითონ ინტერნეტი, რაც არის ზოგადად ჩვენთან შემოსული, თვითონ პრობლემები აქვს, ანუ ხარვეზიანია თვითონ ეს ინტერნეტიც და აქედან გამომდინარე ვერ ერთვებიან სრულად სასწავლო პროცესში. ჩემი აზრით ამ შემთხვევაში არის გაუმართლებელი, თუმცა მე თვითონ დისტანციურ სწავლებაზე ვარ და აქედან გამომდინარე ჩემთვის შედარებით მარტივია, იმიტომ რომ სახლიდან ვარ და არ მიწევს გადაადგილება სხვა, ანუ სხვა მხრივ პრობლემები რა, ანუ შექმნილი, მაგრამ პატარებთან შეერთებით უფრო მეტად რთულია ეს ამ თემი. გასაგებია, ცუდი ინტერნეტის ხარისხი ჩვენთან ჩვენ ჩართვის დროსაც იგრძნობა. თუ გესმით ჩემი ხმა? კი, მესმის, თქვენ თუ გესმით? დიახ, დიახ, გავაგრძელოთ საუბარი. ახალგაზრდების საჭიროებებზეც ვისაუბროთ. რა გამოწვევების წინაშე არიან ახალგაზრდები ლაფანყურში და თქვენი აზრით, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ადგილობრივი ახალგაზრდების ყოველდღიურობა უფრო საინტერესო გახდეს? თქვენ გვესაუბრეთ ნაწილობრივ კონკრეტულ თემებზე, თუმცა უფრო ვრცლად რო გითხრათ.
იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სოფელში ანუ არ არის სხვადასხვა რაღაც ანუ დაწესებულებასაც ვერ დავარქმევ, ანუ საშუალება არ ეძლევათ ადამიანებს, რომ ზოგადად იქ ის ვინც ცხოვრობს თვითონ სოფელში და უნდა რომ იმოღვაწეო სოფელში, არ ეძლევათ ანუ იმ საშუალება, რომ რაიმე კუთხით თუნდაც განვითარდეს. ეს არის მარტო სასოფლო სამეურნეო და საყოფ, ანუ სასოფლო სამეურნეო კუთხით, ანუ ეს დარგი შეიძლება განვითარდეს, მარტო იყოს, არ არის ახლა ამ ეტაპზე განვითარებული, თუმცა არანაირი სხვა პერსპექტივა თვითონ ადგილზე ახალგაზრდებს, ანუ მე ვერ ვხედავ, რომ იყოს აქედან გამომდინარე. მგონია, რომ ძალიან ბევრი რაღაც უნდა გაკეთდეს იმისთვის, თუნდაც რავი, სხვადასხვა ღონისძიებები უნდა გატარდეს, კი, რომ იყოს ახალგაზრდების მაქსიმალური რაოდენობა ჩართული და დაკავებული და არ ეძებონ აი ქალაქში თუნდაც რაღაც შესაფარიც არა, ანუ სამუშაოსთან დაკავშირებით რა, ანუ ძალიან ბევრი არის ჩვენი სოფიდან არა მარტო ქალაქში, ან სხვა გარეთაც წასული და აქედან გამომდინარე სრული უმოქმედობა რა მხრივ. გასაგებია, ნათია, გესმით ჩემი ხმა? ტექნიკური ხარო ესია? უბრალოდ გამოსახულება არ ჩანს, თქვენი ხმა გესმის? იქნებ გავასწოროთ. 1 წუთით. ჩვენ შევეცდებით, რომ გავაგრძელოთ ნათიასთან კონტაქტი, აღმოუფხრათ ხარვეზი. მანამდე კი დავუბრუნდებით თეთრწყლების თემას. თეთრწყლების ადმინისტრაციული ერთეული თელავის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფლებს შორის შედის. ახალი კორონავირუსის გავრცელებამ გავლენა სოფლის მაცხოვრებლებზეც მოახდინა. რამდენად შეიცვალა ადგილობრივების ქცევა და რა მდგომარეობაა შექმნილი თელავიდან 17 კილომეტრით დაშორებულ სოფელში? რა პრობლემებზე საუბრობს მოსახლეობა და რა გამოწვევებია თვითმართველობის წინაშე, რომელიც სასწრაფო გადაჭრას საჭიროებს? თემის დეტალ ნახეთ მარიამ ლუხუტაშვილის სიუჟეტში. რა პრობლემები შეუქმნა COVID პანდემიამ თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ თეთრწყლებს? ადგილობრივები ძირითადად ციდუხჭირეზე და ზამთრის პირობებში ბუნებრივი აირის არარსებობაზე საუბრობენ. მიუხედავად იმისა, რომ სოფელში ინფექციის გავრცელების არცერთი ფაქტი არ დადასტურებულა, ამბულატორია მოსახლეობის კონსულტაციებს ონლაინ რეჟიმში უწევს. თუ აქვს ნიშნები, 3 დღის დაყოვნების ვადა გვაქვს, ანუ ვაკონტროლებთ ტელეფონზე, ვუკავშირდებით და ვაფასებთ პაციენტის მდგომარეობას. თუ არის მსუბუქი და ისა ხო შეიძლება არ იყოს კოვიდი, უბრალოდ სიცხე არ ნიშნავს, ან ის ვირუსული ინფექციის ნიშნები კლინიკური არ ნიშნავს, რომ მაინც კოვიდია. ვაკვირდებით, თუ არ გართულდა და მშვიდად მიდის და შემდეგ 3 დღესაც ვაკვირდებით, არაფერი. თუ შევხედეთ, რომ შედარებით ძიმე ფორმები წამოვიდა, რაღაც სიმძიმის ნიშნები წამოვიდა, ამ შემთხვევაში უკავშირდებით 112-ს და გადაყავთ ანალიზისთვის. ეკონომიურად გაჭირვებული ხალხია, სამსახურები არ აქვს რაღაც და თუ რაიმე ჰუმანიტარული აქცია შეიძლება რომ ჩატარდეს, თუ იქნება ამ ხალხში ძალიან მადლობელი ვიქნებით. მერის წარმომადგენელი თეთრწყლების ადმინისტრაციულ ერთეულში ბერდი არაბული იმ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს. მისი თქმით, სოფლის გაზიფიცირება მოსახლეობის ადგილზე დამაგრებას შეუწყობს ხელს. სოფელში გვაქვს ესეთი პრობლემა. მოკლედ მოგეხსენებათ, თელავის რაიონის უმეტესობა სოფლები და მე მგონი ლეჩურის გამოკლებით ყველგან არის ბუნებრივი გაზი მიყვანილი, გაზიფიცირება მოხდა, დარჩენილია მხოლოდ თეთრწყლები. თეთრწყლები გახლავთ თელავის რაიონში ერთადერთი მაღალმთიანი სტატუსის მატარებელი სოფელი. ახალგაზრდა ოჯახები დამკვიდრდნენ ადგილზე და აღარ წავიდნენ, მიგრაცია არ განხორციელდეს სოფლიდან ქალაქში. ამისათვის აუცილებელი იქნება და ძალიან საშური საქმეა, რომ მოხდეს სოფელში გაზიფიცირება და შემოყვანილი იყოს ბუნებრივი გაზი. სოფელში გვაქვს მაღაზია, ამბულატორია, სკოლა, ნაგებობის შენობა გასაკურველია, არ გვაქვს აფთიაქი. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით სკოლების სწავლების ონლაინ რეჟიმზეა გადართული, თეთრწყლების სკოლა იმ მცირე ჯგუფში შედის, სადაც სწავლასაკლასო ოთახებში მიმდინარეობს. ადგილობრივი მკვიდრის ნინო ფიცხელაურის თქმით კი ეკონომიკური ფონი იმდენად მძიმეა, რომ მუნიციპალური დახმარების გარეშე სოფელში ცხოვრება გაუსაძლისი ხდება.
ჩვენ ას დაიწყეთ სწავლა 2020-2021 სასწავლო წლისთვის. სწავლობთ სულ საკლასო ოთახებში, დაიწყეთ სწავლა და ეხლაც ვაგრძელებთ ისევ ესე. რა თქმა უნდა, ვემორჩილებით ჩვენ ყველანაირ რეკომენდაციებს, ვიცავთ ამ რეკომენდაციებს და ვჯდებით იმ პირობებში, რა რეკომენდაციებიც მოვიდა ზუსტად კიდევ აი ახალი, აი ამ კარანტინთან დაკავშირებით ერთი კვირის უკან სამინისტროდან. იმიტომ რომ დისტანცია ფაქტიურად ჩვენთან არ ჭირს, დისტანციის დაცვა სკოლაში 22 მოსწავლეა, აქედან ფაქტიურად ყველაზე მაქსიმუმი არის 4 ბავშვი, რომელიც ერთ კლასში, დანარჩენ კლასებში 5 კლასია ისეთი, სადაც თითო მოსწავლე ყავს. ჩვენ თვებით შეშით, შეშის ღუმელებით, შეშის ღუმელები და შეშაკი გვაქვს, მაგრამ უკეთესი იქნება და უფრო კომფორტი იქნება ის თუ იქნება გაზი, რა თქმა უნდა, გაზი გათბობა. პროდუქტი კი მოაქვს ყოველდღიურად შეფერხება ის იშვიათად. თითო პერიოდში რა ქართ? აი ის დიდი ზამთრის პერიოდში. პროდუქტი გვაქვს, მაგრამ კიდევ ის არის. ხალხი უფრო გადის სოფლიდან ქალაქში, ვისაც აქვს ბინა. ხალხის შემოსავლიდან გამომდინარე გაყიდვალის ნაკლები. როდის მოხდება თეთრწყლების გაზიფიცირება, ამას მომავალი გვიჩვენებს. მანამდე კი სოფლის მოსახლეობა სახელმწიფოსა და ადგილობრივი თვითმმართველობისგან ხელშეწყობას და დახმარებას ითხოვს. მაღალმთიანი სოფლის წინაშე არსებული პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ უფრო დეტალურად სასაუბროთ გადაცემის პირდაპირ ეთერში თეთრწყლების საჯარო სკოლის დირექტორი ასმათ არაბული გვერდთვება. მოგესალმებით. მოგესალმებით, საღალმშვიდობისთვის. გამარჯობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ თემით. როგორც სიუჟეტიდან გავიგეთ, სოფელში არ არის ბუნებრივი აირი, არ არის აფთიაქი დასაწყისისთვის. როგორ აგვარებთ ამ პრობლემებს და კიდევ რა საჭიროებებია თქვენ სოფელში? დიახ, როგორც თქვით, ან არ არის ბუნებრივი აირი, მაგრამ ჩვენ ახლა იცით, რომ ეს უკვე აღნიშნეს მან ჩვენმა წარმომადგენლებმა, რომ სოფელი არის მაღალმთიანი და დღეს თქვენმა თანამშრომლებმაც ნახეს, როგორი სუსხია მაინც ჩვენთან თელავთან შედარებით. და ფაქტიურად მინდა გითხრათ, რომ 8 თვე აქ არის ზამთარი და ეს 8 თვე ჩვენ თვებით შეშით და შეშით ღუმელებით. ანუ სკოლაში რომ მივდივართ, უკვე ვიწყებთ ღუმელებზე და ვამთავრებთ ღუმელებით, ფაქტიურად რო გითხრათ. ესე მოსახლეობაც და ძალიან დიდი მარაგი გვინდა შეშისა, როგორც მოსახლეობას, ასევე ჩვენ და აი ამ ბოლო დრეიდერმა, იცით, უმოწყალო შეშის და უგეგმო ჭრამ გამოიწვია ის, რომ ფაქტიურად პრობლემის წინაშია ახლა უკვე სოფელი, იმიტომ რომ ახლომახლო აღარ არის ეს საშეშე მერქანი და ძალიან ძნელია უკვე შეშის მიტანა სახლამდე და ამიტომ აი ძალიან საჭირო გახდა, რომ იტყვიან ეს ბუნებრივი აირი სოფლისთვის და რა ვიცით, აბა შეიძლება როგორც ახლა კომპანიებისთვის არ არის მომგებიანი სოფელში გაზი შემოყვანა და რაღაც მცირე რიცხოვანი მოსახლეობის გამო, მაგრამ ხო არ გაიყინება ის ხალხი, ვინც აქ ცხოვრობს და ასევე სკოლაშიც ფაქტიურად მეტი კომფორტია და მეტი სითბოა, როცა არის ბუნებრივი აირი. გასაგებია, აფთიაქთან დაკავშირებით რა სიტყვით, როგორც გავიგეთ, არ არის სოფელში. არ გვაქვს სოფელში, აქ სოფელს ყავს ექიმი, ყავს ექთანი, რომლებსაც აქვთ რაღაცა გარკვეული წამალი, ნემსი, რომელიც აი პირველი დახმარებისა რაც არის რა და დანარჩენზე ახლა მოსახლეობა თვითონ ზრუნავს. თელავში ტრანსპორტი როგორც ნახეთ, დადის, ეხლაც მოძრაობს და აბარებენ, მოდიან თელავში და თელავში ყიდულობენ. საკმაოდ ის კი ახლა ღამე დაგჭირდა რაღაცა, ისეთი დროს დაგჭირდა, ძალიან ისაი ძნელი, მაგრამ აი რა უნდა გავაკეთოთ, არ ვიცი, ამართიაქსეთ ცოტა ისეთი პრობლემაა ეს. გასაგებია. საქართველოში უკვე მეორედ გამოცხადდა ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი. რა განსხვავებაა წინა დაკეტვასთან შედარებით? ამჟამად გულისხმობ რა თქმა უნდა თეთრწყლების მაგალითზე და ასევე მაინტერესებს, რამდენად შეცვალა COVID პანდემიამ ადგილობრივების ქცევა? დიახ, აი ეგ მინდა და ზუსტად მეთქვა. დიახ, მაშინ ეს ახალი იყო, როგორც თქვით და ძალიან რაღაც თითქოს აი როიტყვიან რაღაც შოკირებულებიც ვიყავი თუ რაღაც ესეთი თავიდან, ხო? და ეხლა ისეთი ისა, რომ მე მგონე მივეჩვიეთ, თქვენ ალბათ იცით, რომ ჩვენთან სკოლაში სწავლა მიმდინარეობს საკლასო ოთახებში, როგორც ნახეთ, ბავშვები ცოტა ამიტომ და თან იმიტომ, რომ არ დაფიქსირებულა ღმერთის წყალობით თუ რა ვიცი, ამ კონტაქტია ნაკლები, ხალხმრავალი არ არის სოფელი, არც სოფელში არ დაფიქსირებულა კორონა, არც მასწავლებელს, არც მასწავლებლის ოჯახს, არც მოსწავლეს, არც მოსწავლის ოჯახს, ანუ იზოლაციაში არავინ არ ყოლია.
ძალიან და ფაქტიურად აი ეხლა ვითუმეტეს წესებს ვიცავთ ძალიან ისე მკაცრად, უსაფრთხოება ძალიან კარგად არის დაცული და წინა პანდემიის დროს თითქოს ეს ისიც უფრო მკაცრი იყო ეს მოთხოვნა თუ შეზღუდა, ნუ მაშინ ტრანსპორტი საერთოდ გაჩერდა და ეხლა ტრანსპორტი რომ მოძრაობს უკვე პრობლემებიც ისეთი აღარ არის, მაშინ რაღაც თვითონ გავშეშლით და ეხლა მაინც მოძრაობთ, სწავლობთ, დავდივართ ხალხიც მოძრაობს და ალბათ შევეცვლით. გასაგებია. სოფლის ეკონომიკასაც შევეხოთ. ჩვენთან საუბარში ადგილობრივები სიდუხჭირეზე საუბრობდნენ. როგორც წესი, თეთრწყლების მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის ზაფხულში დამსვენებელთა სტუმრობა შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროა. რამდენად მოემზადა სოფელი ზამთრისთვის და რა მდგომარეობაა ამ კუთხით თეთრწყლებში? ხო, ეს ზაფხულიც ცოტა სხვანაირი ზაფხული იყო უჩვეულო წინა ზაფხულებთან შედარებით. ბოლო წლებში უფრო მეტი დამსვენებელი ყავდა ხოლმე და ხალხმრავალი იყო ხოლმე და ამ ზაფხულს იცით რომ დაფინანსდა საოჯახო სასტუმროები გააკეთა ხალხმა და მუშაობდნენ რა, ტურისტებს მუშაობდნენ, დამსვენებელზე მუშაობდნენ. წელს ეს იყო ნაკლებად. ფაქტიურად თითქმის ადგილობრივი ხალხი და ის ჩამოვიდა ზაფხულში სოფელში, ვისაც ჰქონდა დაჩები მან და დანარჩენი ახლა მაინც და მაინც დამსვენებელი და ტურისტი რომ მოსულიყო ნაკლებად იყო. რა ვიცი, ადგილობრივები ალბათ მოემზადნენ ისევ თავისი ძალებით, იცით რომ სოფელში ახლა რო ცხოვრობენ, ყველას ჰყავს როხა, ღორი, ქათამი, მოყავთ კარტოფილი და აი თავისი მითხოვენ, მთა როგორც მთის სოფელი საერთოდ დუხჭირია და ღარიბია. დიახ, მუნიციპალური დახმარებებით თუ სარგებლობს მოსახლეობა თქვენ სოფელში რომ გვითხრათ? კი, სარგებლობენ, სოციალურ დახმარებას აქვთ, მუნიციპალურ დახმარება, პროდუქტით ეხმარებიან. იცით რომ ჩვენთან მაღალმთიანი შეღავათებია, პენსია მაღალია, სოციალურ დახმარება მაღალია, ტრანსპორტი უფასოდ გვემსახურება, მასწავლებლების დანამატი გვაქვს ხელფასზე 152 ლარი 18 საათზე განაკვეთზე და რა ვიცი, ყველანაირით გვეხმარება. აი ამ სტატუსთან, რაც შეეხება სტატუსს და ისეც მუნიციპალიტეტი ძალიან გვეხმარება. თქვენი აზრით ეს საკმარისია გრძელი ზამთრის გასატანად ეს დახმარება თქვენთვის მოსახლეობისთვის ზოგადად რაც ახლა გაქვთ? როგორ გითხრათ, იცით საკმარისი ახლა გააჩნია სადამეს გაწვევა, ისე უნდა დაიფაროს საბანიო, ხო იცით არა და ახლა მოთხოვნა თუ მეტია, ისიც ნაკლებია, ხო? ჩვენთან ახლა შემოსავალი და ის არალი, იმდენად იცით რომ სამსახურები არალი, არა ფაქტურად უმუშევარი ხალხია, რომელიც ხოლოს სოფლის მეურნეობით არის დაკავებული და ახლა ამ სოფლის მეურნეობას პანდემიამ არაფერი არ დაუშავა, ხო? და ყველა რაც ახქონდათ ისე ვისაც და სამსახურები თუ არ მუშაობდნენ მაინც არსად და ხელფასები არ ქონდათ, ეხლაც არ იქნებათ, რა ვიცი. გასაგებია თქვენი პოზიცია. ყოველ შემთხვევაში თავს გავიტართ. თავარია ჯანმრთელა და კარგად ვიყოთ. მე ჯანმრთელობას გისურვებს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნახვამდის ქალბატონო ასმათ. გაიხარეთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და კარგად გოსნას. ნახვამდის. ახლა ვთავთ თბილისის სტუდიას საქართველოს დედაქალაქსა და მსოფლიოში დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების მიმოხილვით. გიერთებით თბილისის სტუდიიდან. კორონავირუსით გარდაცვლილებს შორის 24 წლის გოგონა ყავს, რომის ოჯახის წევრები არ ეთანხმებიან სამკურნალო კლინიკის ვერსიას, რომ ტრაგიკული შედეგი დიაბეტმა განაპირობა. მცხეთის სამედიცინო ცენტრში კი აცხადებენ, რომ პაციენტმა და მისმა ოჯახის წევრებმა ფონური დაავადების შესახებ აქამდე არ იცოდნენ. ჩვენ ინფექციონის მაია ბუწაშვილთან ერთად ვეცდებით ვისაუბროთ საკრავულ თამდე დაავადებებზე, რაც გარდაცვალების მთავარ მიზეზადაც სახელდება ხოლმე. მანამდე კი ჯანდაცვის სისტემის პასუხი ვნახოთ ახალგაზრდა ქალების გარდაცვალებაზე. საქართველოში კორონავირუსით 24 წლის გოგო გარდაიცვალა. ის მცხეთის საავადმყოფოში მკურნალობდა. გარდაცვლილის ოჯახის წევრები მომხდარში კლინიკას ადანაშაულებენ და გამორიცხავენ ექიმების ვერსიას, რომ ვითარება დიაბეტმა დაამძიმა. ოჯახი ირწმუნება, რომ გოგონას თანხლები დაავადებები არ ქონია. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, გარდაცვლილი 24 წლის ახალგაზრდა ქალის საკითხს ჯანდაცვის სამინისტრო შეისწავლის. სამინისტრო ყველა ამ შემთხვევას საფუძვლიანად შეისწავლის და მე დღეს უბრალოდ არ მაქვს საფუძვლი რომელიმე მხარეს ვისაუბრო გარკვეულ გადაცდომაზე. ერთი რაც შემიძლია გითხრათ, მცხეთის სამედიცინო ცენტრი დიდი ხანია პროგრამაში მონაწილეობს. ძალიან ბევრი რთული შემთხვევის მართვა მოხდა იქ, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით მაინც თავშევიკავებ კომენტარის გაკეთებისგან, ვიდრე არ მექნება საფუძველი იმისთვის, რომ ვისაუბროთ უფრო კონკრეტულად. განცხადება თამარ გაბუნიამ საკოორდინაციო საბჭოს წხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ქვეყანაში მძიმე პაციენტ
პაციენტების კლინიკაში მოთავსების პრობლემა არ არის და იქვე დასძინა რომ საქართველოში დღეს 538 თავისუფალი საწოლია. თავრობის განწყობის პარალელურად კი ყოველდღიურად ვრცელდება ინფორმაცია მძიმე პაციენტების შესახებ, რომლებიც შესაბამის აუცილებელ სამედიცინო მომსახურებას ვერ იღებენ. დღესვე საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა სარესტორნო ბიზნესის სესხის და ლიზინგის სუბსიდირების დაწყებაზე ისაუბრა. ხოლიდან დავიწყებთ ჩვენ სააგენტო აწარმოებს საქართველოს ბანკებიდან განაცხადების მიღებას, მოუწოდებთ რესტორნებს, რომ აქტიურად მიაკითხონ თავის კრედიტორ ბანკებს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროგრამის მეშვეობით პრაქტიკულად თითქმის სრულად საბანკო სესხის პროცენტის პირთი უახლოეს 6 თვეში მათ ამას ვერ იგრძნობენ. დაახლოებით ვარაუდობთ, რომ 6 თვის განმავლობაში 30 მილიონი ლარის ბიუჯეტი იქნება ამისთვის საჭირო. სულ მცირე 1500-მდე ორგანიზაცია, რესტორანი შეძლებს რომ ისარგებლოს ამ დახმარებით. საქართველოში მოქმედი ახალი შეზღუდვების მიხედვით სარესტორნო ბიზნესი ქვეყანაში თითქმის გაჩერებულია, მათ მხოლოდ მიტანის სერვისით მუშაობა შეუძლიათ. რესტორნების ასოციაციამ თავრობას ასევე თანამშრომლების ხელფასების 50%-ის დაფინანსებას სთხოვდა. დღესვე გიორგი გახარიამ თქვა, რომ 2021 წლის ბიუჯეტის პროექტში მოსახლეობისა და ბიზნესის მხარდაჭერისთვის 1 მილიარდ 420 მილიონია გამოყოფილი. მან ოპოზიციას ბიუჯეტის განხილვაში მონაწილეობისკენ მოუწოდა. ოპოზიცია ბიუჯეტის პროექტს აკრიტიკებს და საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობაზე უარს აცხადებს. ბიუჯეტი გახლავთ ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი, რომლის განხილვაც უნდა დაიწყოს პარლამენტში და უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ ამ განხილვებში მონაწილეობა მიიღოს ყველა იმ პოლიტიკურმა ძალამ, რომელსაც ნდობა გამოუცხადა საქართველოს მოქალაქემ და შესაბამისად დაავალა მსგავს ქვეყნისთვის სისტემურად მნიშვნელოვანი დოკუმენტების განხილვაში მონაწილეობის მიღება და რა თქმა უნდა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ასეც მოხდება და უახლოეს პერიოდში ახალ წლამდე ჩვენ გვექნება შესაძლებლობა საინტერესო, თუმცა მწვავე დისკუსიების ამ ბიუჯეტის ირგვლივ. აბსოლუტურად არ შეესაბამება კრიზისულ მდგომარეობას და მთავრობა გვეუბნება, რომ კრიზისი მხოლოდ უბრალო ადამიანებისთვისაა, რომლებსაც დღეს არ მუშაობა ეკრძალებათ საერთოდ, ან მუშაობენ შეზღუდულ რეჟიმში. თავად მთავრობა არაპირებს ქამრების შემოჭერას, არაპირებს რაიმე ტიპის ხარჯების ოპტიმიზაციას და ვალებით გატენილი ბიუჯეტის ხარჯვას აპირებს 2021 წელსაც. ოპოზიციასთან ერთად მომდევნო წლის მთავარ საფინანსო დოკუმენტს აკრიტიკებენ ექსპერტებიც. მათი შეფასებით ბიუჯეტის პროექტი არარეალისტურად არის დაგეგმილი და მთავრობა ბიუროკრატიულ ხარჯებს კიდევ უფრო ზრდის. სტუდიაში ბრუნდებით ინფექციონისტ ქალბატონ მაია ბუწაშვილთან ერთად. ქალბატონ მაია, მადლობა რომ დრო გამონახეთ ჩვენთან საუბრისთვის. როგორც ჩვენ მომაყურებელმა იცის, ბოლო დღეებია ჩვენ სამწუხაროდ გვიწევს საუბარი ახალგაზრდა ქალბატონების გარდაცვალებაზე, სადაც მიზეზად უმეტესწილად სამკურნალო დაწესებულებები აცხადებენ თანხლებ დაავადებებს. ჩვენ გვინდა სწორედ ამ ნაწილზე გკითხოთ, რამდენად შეიძლება ამართლებდეს ან ზოგადად ახალგაზრდა შემთხვევებზე გვინდა კითხოთ, რამდენად ნორმალურია ეს და ზოგადი მსჯელობაც გვაინტერესებს თქვენგან, რამდენად შეიძლება ეს თანხლები დაავადებები ზოგადად სახელდებოდეს ესე გარდაცვალების მიზეზებად. ზოგადად ჩვენ როგორც ვიცით, კორონავირუსი შედარებით დამზოგველია ახალგაზრდა ასაკში, ანუ გავიმეორებ, რომ ინფიცირება ახალგაზრდებისაც იგივე წარმატებით ხდება, რა თქმა უნდა, უბრალოდ მათში გართულებები და დეტალური გამოსავალი არის ძალიან იშვიათი, თუმცა რა თქმა უნდა ასეთი შემთხვევები არსებობს, განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში, თუ არის რომელიმე სერიოზული თანხლები დაავადება და შესაბამისად ასეთ ადამიანებს განსაკუთრებული ყურადღება ჭირდებათ, რომ არ მოხდეს გართულებები. ქალბატონმა აი, სწორედ განსაკუთრებულ ყურადღებაზე გვინდა კითხოთ. რამდენად ითვალისწინებს პროტოკოლები მაგალითად, როცა თუნდაც ამ ორ შემთხვევაში სახელდებოდა შაქრიანი დიაბეტი, ხო? დიაბეტის შემთხვევების დროს სპეციალური მკურნალობის პროტოკოლი არსებობს თუ არა და ითვალისწინებს თუ არა შესაბამისი პროფილის ექიმების ჩართულობას. ესე იგი, თუ ახალგაზრდა ასაკში, რადგან ჩვენ ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვლაპარაკობთ, არის თანხლები დაავადება და ექიმა ეს იცის, ძალიან ოპერატიულად უნდა მოხდეს დახმარება იმ შემთხვევაში, თუ იწყება თქვა სუნთქვის პრობლემები. აქ ახლა რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ზეპირად ლაპარაკი, ბევრი დეტალია გასარჩევი და მე ვფიქრობ, რომ ეს შემთხვევა ძალიან დეტალურად უნდა გაირჩეს როგორც კლინიკურ წრეებში, სამედიცინო წრეებში, ისე თქვა მის გარეთაც, იმიტომ რომ ეს ის შემთხვევებია, რომელიც ბოლომდე უნდა მივიდეს
სად იყო დაშობილი. აქ ხა ვიღაცის გასამართლებაზე არ ვიცი, მე არავარ იურისტი, მე ვლაპარაკობ. კლინიკურად არის მნიშვნელოვანი ასეთი შემთხვევების ბოლომდე გარჩევა, იმიტომ რომ არ გამეორდეს. ეს არის ახლა აქ მთავარი, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ სიტუაციაში ვართ და კარგახანს ვიქნებით, რომ აი მსგავსი რაღაც შეცდომები, არ ვიცი თუ შემთხვევები არ უნდა მოხდეს და ნუ სამწუხაროდ პანდემია და ჩვენსავე შეცდომებზეც უნდა ვისწავლოთ და სხვა მაშინ სწორედ ეს პროცესი მინდა რომ ცოტა დავინახოთ. იგივე შეცდომებზე სწავლა ან შესწავლის პროცესში. ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრო პასუხობს მუდმივა ჟურნალისტებს, რომ ყველა საეჭვო შემთხვევის შესწავლა ხდება სპეციალური აუდიტის მიერ. თუ ხსმენიათ ამ აუდიტის მუშაობის შესახებ, ამ კლინიკური აუდიტის შესახებ და არიან თუ არა ჩართულნი თქვა დამოუკიდებელი ექსპერტებიც, ხომ? ეს ჯანდაცვის სამინისტროს ექვემდებარება, ჩვენ სწორედ დამოუკიდებელ ექსპერტიზასთან დაკავშირებით გვაქვს კითხვები. რამდენად არიან ჩართულნი გარეაქტორები ამ პროცესში, თქვა კერძო კლინიკები ან დამოუკიდებელი ექსპერტები, რომელსაც შეუძლიათ დამოუკიდებელი დასკვნები შემოგვთავაზონ ამ კვლევის პროცესში. თქვენ თუ ხსმენიათ ამ გვარი კვლევების შესახებ? კლინიკური აუდიტის არსებობის შესახებ ვიცი, დეტალურად არ ვიცი მისი შემადგენლობა. თუმცა მაინც და მაინც ვეხედავ, რომ ესეთი შედარებით ფართო საზოგადოებიდან იყოს წარმოდგენილი. ხო, და თქვენ სირგული მყოფ ექსპერტებს გავს შეთავაზება ქონიათ თუ არა, ქალბატონო მაია? რომ გავს შემოწმებებში მიიღოთ მონაწილეობა. მე არ ვამტკიცებ, რომ ვთქვათ რაღაც შემოთავაზება იყო და ჩვენ ვარი ვთქვი და შეიძლება გვერდქვა კიდევაც არ ვიცი, იმიტომ რომ უდროობის გამო ძალიან რთულია ასეთ პასუხისმგებლობები და შეიძლება ვიღაცამ ასეთი დავასუსტოთ თუ იყო შემოთავაზება დამოუკიდებელ ექსპერტებთან, თქვენთან და თქვენს ირგვლივ მყოფ სხვა ინფექციონისტებთან. ხსმენიათ თუ არა ასეთი? მაგრამ თემას ეს დამოუკიდებელი აუდიტი არსებობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ასეთ ძალიან გახმაურებული შემთხვევები მაინც კიდევ უფრო ფართო სამედიცინო საზოგადოებაში უნდა გაირჩეს, იმიტომ რომ ყველას გვაქვს კონტაქტი პაციენტებთან, ყველანი მართავს პაციენტებს და თუნდაც კიდევ ვიმეორებ, სასწაულო მიზნით, ეფიცუთით იურიდიულ მხარეს რომ თავი დავანებოთ, აი ძალიან ბევრი შემთხვევის უფრო ღრმა ანალიზი უნდა მიდიოდეს, სადღაც რაღაც პლატფორმა უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ყველას გვაწუხებს ეს ძალიან და ყველა ნერვიულობს, რომ თუ ეს არის ახლა პასუხისმგებლობა და დაუდევრობა, ეს ალკეთემა, მაგრამ თუ ეს არის სამედიცინო შეცდომა, ყველა შეიძლება დაემართოს და მსგავსი რო არ გამოეოდეს. ყველანი სტრესში ვარ. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, რაღაც უნდა არსებობდეს ისეთი პლატფორმა, სადაც აი ამ ტიპის შემთხვევები და არა მარტო ამ ტიპის, თუნდაც ყველა ლეტალური შემთხვევა, ყველა გართულებული შემთხვევა დეტალებში უნდა ირჩეოდეს, უნდა ქვეყნდებოდეს რაღაც მსგავსი. მადლობა ქალბატონო მაია, ეხლა მინდა ცოტა განსხვავებულ შემთხვევაზე კითხოთ. თქვენი მანამდელი ვარაუდი მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, ჩვენ ვიცოდით რეინფიცირების ვადებთან დაკავშირებით, გვაქვს ჩვენ ერთი დადასტურებული შემთხვევა მინიმუმ, მაგალითად გვაქვს მეორეც, მაგრამ იქ არა გვაქვს ორი დამოუკიდებელი წყარო, მაგრამ ერთ შემთხვევასთან დაკავშირებით დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს საქართველოში რეინფიცირების შემთხვევა, პაციენტი ავადობდა კორონავირუსით მარტში და ის ეხლაც არის კორონავირუსით ინფიცირებული. ჩვენ ვცდილობთ, რომ დაავადებათა კონტროლისგან მივიღოთ გარკვეული განმარტება, მაგრამ თქვენ თუ ხსმენიათ საქართველოში მსგავსი შემთხვევების შესახებ, ან ზოგადად რა ინფორმაცია გვაქვს ახალი, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამ ვირუსთან დაკავშირებით მუდმივად განახლებადი გვაქვს ინფორმაცია. რამე ახალი ვიცით თუ არა რეინფიცირების შემთხვევებზე ზოგადად მსოფლიოში? ახალი არაფერი არ არის, ისევ ისეა ფორმულირება, რომ ეს არის უკიდურესად იშვიათი და რომ რეინფიცირებას მხოლოდ ადგენს არა უბრალოდ მეორეჯერ თქვა დადებითი PCR-ი, არამედ ძველი და ახალი ვირუსის გენეტიკური განშიფრვა და მისი შედარება. თუ ეს სხვა ვირუსია, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება მტკიცება, რომ ეს არის რეინფექცია. მე არ ვიცი, არ მსმენია, მაგრამ თუ ეს დაავადებათა კონტროლის ცენტრმა ჩაატარა ამ ტიპის გენეტიკური კვლევა ძველი და ახალი ვირუსის, მხოლოდ ასეში და იყო ორი სხვადასხვა ვირუსი, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ კატეგორიულად, რომ ეს არის რეინფექცია. სხვა შემთხვევაში ჩვენ ამას ვერ ვიცით. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ დროში შევზღუდული ვართ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ინტერვიუც, ისე როგორც მანამდელი ინტერვიუები თქვენთან, იყო ინფორმატიული ჩვენი აუდიტორიისთვის და მადლობა ამისთვის. ბრუნდების სტუდიაში დღეში შემოპირთა დღეა, რომელთა ყოფა მათთვის, სადაც არაადაპტირებულ ქვეყანაში კორონავირუსმა კიდევ უფრო დაამძიმა. მასაც ჩვენს რეპორტაჟში მოგითხრობთ.
პანდემიის დროს ის მცირედი სოციალიზაციაც კი აღარ აქვს შეშუმოპირებს, რაც აქამდე ჰქონდათ. ასე აფასებს მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემოსთვის წარმომადგენელი პანდემიის პირობებში შეშუმოპირების მდგომარეობას. რამდენად გაითვალისწინა მთავრობა მათი რეკომენდაციები და საჭიროებები ეგრეთ წოდებული მეორე ტალღის მართვისას. გიორგი ახმეტელი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ შეშუმოპირების შეფასების სისტემა მათი საჭიროების დასადგენად მთავრობას ამ დრომდე არ გაუკეთებია. მონაცემების შეგროვება ჩვენთან ისევ პრობლემურია, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ხარჯებთან დაკავშირებული. ონლაინ მიწოდებული მომსახურებების ეფექტურობა კიდე არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს იდენტიფიცირებული ადამიანები, კარგად იყოს ეს გააზრებული, რომ ნამდვილად იღებენ ის ადამიანები ესეთი ჩართვების დროს რაღაცას, იმიტომ რომ შეიძლება პირიქითაც იყოს უფრო ფრუსტრირებელი და უფრო დამწუხმელი აღმოჩნდეს ადამიანებისთვის ეგრეთ წოდებული ონლაინ მხარდაჭერები. შეშუმოპირების საჭიროებაზე მომუშავე ორგანიზაციები მიუთითებენ იმაზეც, რომ COVID სასტუმროები და საკარანტინო სივრცეები ადაპტირებული არ არის. საკითხზე პასუხის მგებელ უწყებაში ოფიციალური კომენტარისგან თავს იკავებენ ტურიზმის ადმინისტრაციაში პირადი საუბრისას, მხოლოდ ის გვითხრეს, რომ სასტუმროები წესით მანამდეც უნდა ყოფილიყო შეშუმოპირების საჭიროებებზე მორგებული. სახალხო დამცველის შეფასებით, მიუხედავად მათი არაერთი მოწოდებისა საქართველოს მთავრობის მორიგ ანტიკრიზისულ გეგმაში კვლავაც არ არის სათანადოდ გათვალისწინებული შეშუმოპირთა საჭიროებები. ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მიერ გატარებული ღონისძიებები არ არის ქმედითი და არ პასუხობს შეშუმოპირთა ინდივიდუალურ მოთხოვნილებებს. კითხულობთ ომბუდსმენის განცხადებაში. უწყება მათთვის აუცილებელი სერვისის მიწოდების პრობლემაზეც საუბრობს. ხარვეზებს ამ მხრივ ნაწილობრივ აღიარებენ ჯანდაცვის სამინისტროშიც. ეს მდგომარეობით ყველგან სადაც შეჩერებულია სერვისი დისტანციური რეჟიმით მიმდინარეობს. მე მესმის, რომ დისტანციური რეჟიმით მომსახურების გაწევის შემთხვევაში ცხადია არ გვაქვს ის მოლოდინი, რომ იგივე მიზნებს მივახცათ, რასაც ვთქვათ კონტაქტური შემთხვევაში, თუმცა ეს იყო ერთგვარი გამოსავალი დღეის მდგომარეობით, ანუ რა გამოწვევების წინაშე ავართ, რომ უწყვეტობა შეგვენარჩუნებინა სერვისების. ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში მთავრობის წევრების მიერ უკვე დაანონსებული დახმარებებიდან ცნობილია ის, რომ 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და მკვეთრად გამოხატული შეშუმოპირებისთვის ასლარიანი დახმარება 6 თვის განმავლობაში გაგრძელდება, რაც 53,000 ადამიანს დაფარავს. ჯანდაცვის მინისტრის თქმით კი ცხელი ხაზი 111, რომელიც ჯერ კიდევ გაზაფხულზე შეიქმნა ამიერიდან შეშუმო ბავშვებსაც მოემსახურება. 3 დეკემბერის შეშუმოპირთა საერთაშორისო დღეა მიმდინარეობს წელს ამ დღის თემაა ვაშენოთ უკეთ ინკლუზიური მისაწვდომი და მდგრადი COVID-19-ის შემდგომი მსოფლიო. თბილისის სტუდია ამით გამშვიდობებათ ხვალამდე. ახალი ამბების სპეციალური გამოშვება ამით დასრულდა. მე მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით, ნახვამდის.